ბოლოს. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის პრეზენტაცია გაიმართა კულტურის სამინისტროში. ცენტრი ლიტერატურული თარგმანების სფეროში სახელმწიფო პოლიტიკას წარმართავს და ქართული და უცხოური ლიტერატურის თარგმნის პროცესის განვითარებაზე იქნება ორიენტირებული. წიგნის ეროვნული ცენტრის საქმიანობა კულტურათაშორისი დიალოგის გაღრმავებას და საერთაშორისო ლიტერატურულ და საგამომცემლო სივრცეში ქართული ნაწარმოებების პოპულარიზაციას ითვალისწინებს. ეს ორგანიზაცია იმუშავებს სხვადასხვა საერთაშორისო ბაზრობებზე, წიგნის ბაზრობებზე, ჩვენი როგორც თანამედროვე, ასე კლასიკოსი მწერლების ნამუშევრების წარდგენაზე. მისი მთავარი ამოცანები იქნება ქართული ლიტერატურის უცხოენოვანი თარგმანების ხარისხის გაუმჯობესება, ზოგადად თარგმანების სტრატეგიის განსაზღვრა, ქართული ლიტერატურის საზღვარგარეთ პოპულარიზაცია და ქართველი ავტორებისთვის იმ პირობების შექმნა, იმ საჭირო და მნიშვნელოვანი პირობების შექმნა, რაც გულისხმობს მათ ჩართულობას საერთაშორისო ფორუმებში, კონფერენციებში.